და კალაძემ რეგიონების გამრიცხველიანების თემაზე შეხვედრა გამართა. მინისტრი ენერგოპრო ჯორჯიას გენერალურ დირექტორს შეხვდა. კომპანია ენერგოპრო ჯორჯია მიმდინარე წელს თანამედროვე სტანდარტების შესაბამის ინდივიდუალურ მრიცხველს 50,000 აბონენტს დაუმონტაჟებს, ხოლო შემდგომი ორი წლის განმავლობაში დაგეგმილია დამატებით 140,000 აბონენტის გამრიცხველიანება. გამრიცხველიანების პროცესში გამოიცვლება ამორტიზებული კაბელები, ძველი ხის ბოძები და გაუმჯობესდება ქსელის ინფრასტრუქტურა. სამინისტროსთვის და მთავრობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტის განხორციელება. 2015 წლისთვის სრულიად დასრულებული იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით გამრიცხველიანების პროგრამა. წელს 2013 წელს იგეგმება 47,000 აბონენტის 47,000 აბონენტზე ინდივიდუალური მრიცხველების დაყენება. ეს არ ნიშნავს მარტო მრიცხველების დაყენებას, აქ სრულიად შეიცვლება ელექტროგადამცემი ხაზები. რეგიონების გამრიცხველიანების პროცესი უწყვეტად მიმდინარეობს. ამ წელს 50,000 აბონენტის გამრიცხველიანებას ვგეგმავთ. მაისი მნიშვნელოვანი თვეა, რადგან ჩვენ ვიწყებთ ახალ სამუშაოებს. 2014 წელს კიდევ გეგმავთ დამატებით 140,000 აბონენტის გამრიცხველიანებას.